შინაომების ქაოსში გახოულ ირანში აზადხან ავღანელი შაჰის ტახტისთვის იბრძოდა და ურჯების მორჩილება წალივით ჭირდებოდა. მის საუკეთესოდ შეიარაღებულ კორპუსს ერეკლემ ერევანთან ახლოს გზა გადაუღობა. მტერი ყოველ მხრივ ძლიერი და ბევრად რიცხმრავალი იყო. აბა რა გასაკვირია ქართულ ლაშქარში გაჩენილი გამარჯვების სათუოობა. კარავში მოგესვენათ მეფეო. კათათვის ცაზე უკეთეს კარავს სად ნახოს კაცი. მამლის ყივილამდე გამოგვიდე. ერევანთან იმისთვის არ მოსულვარ რომა. ხვალ ჩემი ლეშით ყორანი გავაწო. ლაჩრობას ვერავინ დამწამებს. მაგრამ ავღანელები ჩვენზე ხუჯერ მეტნი არიან. აჯი ჩელევსაც აგრე დიდგულად დავეჯახეთ. მაგრამ მერე სულიძლის გამოატანეთ ავაზანზე. ხოდა ის დროა ვიბარგებოდეთ. ასულა ამაღამდე წავიდეთ. ერეკლე. ერეკლე. ზათ ხანთან შეუბუნელი არ დავდგებ. ეს ზურგი რომ აქციოთ წამოგვეწევა. სირცხვილი სიკვდილს კაცური სიკვდილი გვიჯობს. თუნდაც გადავრჩეთ. ორი დღით მეტი სიცოცხლისთვის აბუჩათ ნურავის ავაგდებინათ ჩვენ სახელს. ერევანთან იმისთვის მოვედი რომ მტრის ლეშით გავაწყო ყორანი. მუშაგები დატოვეთ, თვალი მოატყუეთ და გული გაიქვავეთ. ვამზის ჩასვლამდე გაზეინით გამარჯვებას. როგორც ფიქრობენ, ამ თოფს უნდა ახსოვდეს პატარა კახის სიკვდილთან თამაში და გამარჯვება იმ 1751 წლის ივლისში ერბულახთან გამართულ უთანასწორო ბრძოლისას. მასზე წარწერა: ირაკლის სიქადულო, საძლეველო მტერთა, ჯვარო ქრისტეს. გააგრძელე საქართველოს ისტორია.